გამარჯობა. All right. You brought something from constitution. შენ გაქვს მოტანი რაღაც რაზეც საუბარი გინდოდა. არა აუცილებლად სათქმელი, მაგრამ მოდი გავიაროთ და გადავხედოთ რა შესწორებები გააკეთეს კონსტიტუციაში. One of the things about your podcast is you're რაღაც trying შეიძლება to explain რაც the გამოგვჭა. problems that you're having Like with the from, government. Explain from Why don't inside. I tell you the grievances? მომ ნახოთ that რა they პრეტენზიები have. ჰქონდათ მაშინ ინგლისის მეფისადმი 1770-იანებში. You're sitting in a bar. It's been a couple არც ისე სწრაფად ჩვენ უნდა ვთარგმნოთ ეს. კარგი. Not too quick, but let's see. This is what they were talking about. They were sick and fed up of the shit, and I don't blame them. ჯავრობდნენ ისინი. ეს არის რასაც მეფე ითხოვდა მათგან, ანუ იმათგან, ვინც მოვიდა აქ და დაიწყეს ახალი ქვეყნის შექმნა, ანუ ცარიელი მიწის ათვისება. წარმოიდგინე წახვიდე სადღაც უდაბნოში და დაიწყო ქვეყნის შექმნა არსაიდან. ის ანუ მეფე იქცეოდა როგორც შეიძლება ითქვას ფარისეველი. მას არ უნდოდა დამორჩილებოდა თუნდაც თავის მიღებულ კანონებს. თავის დანიშნულ მმართველებს არ ჰქონდათ უფლება განეხორციელებინათ კანონები, თუ ის მასთან არ შეთანხმდებოდა. მეფისთვის უნდა გეკითხა თუ როგორი კანონი უნდა მიგეღო აქ, რომელიც თვითონ მეფე 5000 მილის დაშორებით იყო. ანუ ეს არის ჩამონათვლელი, რატომაც ვითხოვთ დამოუკიდებლობას. კი, ანუ ეს არის დამოუკიდებლობის დეკლარაცია, ანუ Why are we doing it? ანუ რატომაც ამას ვაკეთებთ. ანუ ის ბლოკავდა აქაურ მიღებულ კანონებს და იძახდა რომ ყველაფერი უნდა შეთანხმდეს მასთან. განსაკუთრებით ისეთი მმართველების მიერ, რომლებიც მჭიდროდ დასახლებულ ადგილებს აკონტროლებდნენ. ახალი კანონის გატარება, სადაც გადასახადებს არ უნდა შეხებოდა ესა თუ ის ახალი რეგულაცია, რომელიც მის მიერ იყო შემოღებული. თუ რამ შეცვლა გინდოდა, უნდა დაკავშირებოდი და ის გეტყოდა, მოდი, კარგი, შევხვდეთ და დავილაპარაკოთ. ჩაჯექი გემში და მეწვი აქ, მაგრამ იმ დროისათვის ეს თვენახევარი გემით მოგზაურობას ნიშნავდა. ადგილობრივი არჩეული დელეგატებიც კი მას უნდა დაემტკიცებინა საბოლოოდ. ანუ არჩევნებში ჩარევის უფლებას იტოვებდა. From without and convulsions within. So he's basically fixing elections. ანუ კარგი მეფე რო ყოფილიყო, ჩვენ არც გვექნებოდა ამერიკა. მე არ ვიცი კარგი მეფე რას ნიშნავს. როგორც ჩანს არ იყო კარგი მეფე. ის იძახდა არ გაუშვებ მეტ ადამიანს, რადგან ისინი იკრეფენ ძალებს. ის არ ეთანხმებოდა ჩვენთან ყოფილიყო ჩვენი სასამართლო სისტემა. მას ქონდა გადაწყვეტილი არ ეღიარებინა ადგილობრივი მოსამართლეების გადაწყვეტილება, თუ ის არ ეთანხმებოდა მას. ამერიკის მოთხოვნა იყო ამ ყველაფრის გაუქმება და პლუს აკრძალვა ჯარისთვის, რომ დაბანაკებულიყვნენ ადამიანების კერძო საკუთრებაში, რაც მანამდე იყო. წარმოიდგინე შენ სარდაფში მთელი ათეული არის დაბანაკებული. So you cannot have military people stationed in people's personal property. Now, then you could, right? Imagine just having a whole group of 10 Marines in your basement.
არავინ გეკითხება მისთვის თანხმობას. That's what they did. ისე ყვები მგონია საქართველოზე ამბობ კოვიდის პერიოდი როცა იყო. The modern Georgia. For quartering, შეიძლება და ეს გრძელდება გადასახადების, ჯარის, პოლიციელების და სხვა მიმართულებით. ასე რომ საკმაოდ მომწიფებული იყო სიტუაცია სახალხო პროტესტისთვის. გასაგებია მათი გაბრაზების მიზეზებიც. ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს სადამხმძელო დოკუმენტები, დამოუკიდებლობის დეკლარაცია, კონსტიტუცია. თვით კონსტიტუცია sakmaut მოკლე დოკუმენტია და ადვილად გასაგებია. აქ არის თავები მოცემული. Has excited domestic insurrections. They create riots here. There was like English loyalists that were called that were here, and they would fight with the revolutionaries. Rules of warfare, destruction of all ages. So yeah, goes on. But the point is that was what they were upset about. So that's just a very condensed version that I condensed even more, and you can understand how that would upset anybody, right? Especially after all that you went through. So then you have, the founding documents. Like we talked ჩვენ about, ამის შესახებ უკვე there's the საკმაოდ Constitution that ბევრი lays out the საუბრეთ. framework, which is like how the court systems were set up, the representation. We talked about that. The Constitution is actually pretty easy to read and understand. There's articles, right? Article 1. როცა იგებ მოქალაქეობას ჩუქნიან კონსტიტუციას, ასევე დამოუკიდებლობის დეკლარაციას. დარწმუნებული ვარ, ბევრი არ კითხულობს, მაგრამ მე წანაკითხი მაქვს. Few people read, but I did. საოცარია ის რამდენად ლაკონური და მოკლო, მხოლოდ 7 თავი. კი და ადვილად წასაკითხია, არ გჭირდება იურიდიული განათლება ამის გასაგებად. And it's understandable. So you don't have to finish law school. კი და ეს არის ჩარჩო დოკუმენტი გადასახადებზე, სასამართლოზე, არჩევნებზე და მსგავს რაღაცებზე. შემდეგ მათ მიიღეს შესწორებები, რომელიც უფრო პერსონალურად მოქალაქეებს შეეხება, ვიდრე სახელმწიფო მოწყობას. პირველ შესწორებას სიტყვის თავისუფლება. ეს ნიშნავს ტოტალურად, ვიმეორებ, ტოტალურად სიტყვის თავისუფლებას. გარდა მყისიერი საფრთხის შემცველობისა, კი ისიერი შენ ონლაინ შენ შეგიძლია დაწერე რომ პანყურს უთავსებ ბაიდენს, ეს არაა პრობლემა, მაგრამ შენ თუ ამას მართლა დაორგანიზებ და გააკეთებ, ეს არის პრობლემა. Like you put it online right now, like I want to kick Joe Biden down the stairs, right? It's violent. But you could say that, wouldn't be a problem. If you start making threats or stuff like that, then that's serious. სიტყვის თავისუფლებაში მარტო სიტყვა არ იგულისხმება. აქ არის გამოხატვის თავისუფლება, ნებისმიერი რაც შეგიძლია ეს გამოხატო, მაგალითად ნახატი, ცეკვა, მუსიკა და ასე შემდეგ. ის კითხულობს საქართველოში როგორ არის იქ სიტყვის და შეკრების თავისუფლება. კონსტიტუცია ამბობს რომ კი არის, მაგრამ მაგრამ ჩემი წარმოდგენით ეს საკმაოდ ყიფია. შენ შეგიძლია იდებატო, მაგრამ არის ხალხი, რომელიც თხოვენ სახელმწიფოს შეიზღუდოს ამა თუ იმ მიზეზით სიტყვის თავისუფლება და როცა შენ თხოვ მთავრობას ვიღაცის შეზღუდვას, საბოლოოდ ეს შეზღუდვა აუცილებლად მოვაშენამდე. შენ ფიქრობ, ეს არის ცუდი ადამიანებისათვის, მაგალითად რუსი პროპაგანდისტები ვთქვათ, მაგრამ შენ მთავრობას აძლევ მეტ ძალაუფლებას. და როგორც შენ თქვი, ხვალ რომ ვიღაც გიჟი მოვიდეს, ამ ძალაუფლებას ბოროტად გამოიყენებს, დაკეტავს შენს ტელევიზიას. იქამდე მათ შეუძლია ჩვენი პოდკასტის ჩაახშონ. კი, ეს ხდება. აქაც ვიღაცები ხევენ სხვის პლაკატებს. გაუშვ თავი და ანებე რაც უნდა ის გამოაქვეყნოს თუ არავის უშავებს. აქ თავარია ჩვენ რისი გჯერა, რა არის სწორი. ზოგჯერ ადამიანები ამბობენ ისეთ რაღაცებს, რაც ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია. როცა იკითხე საქართველოზე, მაგალითად შეკრების თავისუფლება. ეს ხდება ახლა. ვთქვათ
LGBTQ მათ უნდათ პარადის ჩატარება აქ არავინ ცემს მათ, მაგრამ საქართველოს ის შეიძლება იცემონ, ანუ მათ არ აქვთ შეკრების თავისუფლება. They can be beat As I understand so it, they don't have freedom of როგორც მე გავი აქ საკმა 2-3 yes, but if you are 100 აქ საკმაოდ კონსერვატიულია მაგასთან მიდგომა, არავის უნდა თვალში გაეჭხიროს ასეთ შეკრებები განსაკუთრებით ბავშვების თანდასწრებით, მაგრამ რაღაც დონეზე ტოლერანტურები უნდა ვიყოთ. ჩვენ უნდა გქონდეს ურთიერთპატივისცემა. თუ ვიღაცები იკრიბება, ისინი არავის უშავებენ, მაშინ მათ აქვთ უფლება შეკრების. უბრალოდ უნდა ვიყოთ ურთიერთპატივისცემით გამშვალული. Even if they're influencing a child, I don't think it calls for violence. Like violence is an extreme measure to take. კარგი, მაგრამ როცა ამბობ თუ სხვას არ უშავებ, შეგიძლია ტიტველი შეხვიდე რესტორანში. არა, ეს არალეგალურია. რატო შენ ხო არავის უშავებ? ეს უბრალოდ კრიმინალია, რაზეც ყველა შევთანხმდით. იქ შეიძლება იყოს ბავშვი მაგალითად. ასე რომ კიდევ ერთხელ ჩვენ მივდივართ საღასთან. ყველა ხვდება, რომ საღი აზრის დონეზე ეს მიუღებელია. კი, ბევრი რამე საღი აზრის დონეზე უნდა გადავიდეთ. კარგი, წავიწიოთ წინ. მეორე შესწორება ეხება იარაღს და მისი ფლობის და ტარების უფლებას. აქ ახსნილია თავდაცვის უფლება და ყველაზე მთავარი თავდაცვის უფლება ხელისუფლებისგან, თუ ისინი გაგიჟდებიან. The ability to form private militias to fight against the government that got out of hand, but then also it talks about individuals' right to keep and bear arms, which is fundamental here. მესამე ჯარისკაცს არ შეუძლია შევიდეს ვიღაცის საკუთრებაში და უკითხავად. მაგრამ მანამდე ეს მისაღები იყო, ხო? კი. და უფლება ქონდათ მოეხმარათ შენი ქონება, უნდა გამოგეკვება, მიგეცა ტანისამოსი, საწოლი და ასე შემდეგ. მეოთხე შესწორება საკმაოდ საინტერესოა. პოლიციას არ შეუძლია უსაფუძვლოდ შენი გაჩხრება, ხოლო ძალიან სერიოზული ეჭვის საფუძველზე შეიძლება გაჩხრიკონ თქვენი სახლი, მანქანა, ჩანთა და ასე შემდეგ. რაც ნიშნავს, რომ მათ არ შეუძლიათ უბრალოდ გაგაჩერონ მანქანიდან გადმოგსვან და დაიწყონ მისი გაჩრება. და უბრალოდ მოუნდათ თქვენი მანქანის დათვალიერება. ეს არალეგალურია. ზოგჯერ ეს ადამიანებმა არ იციან და აძლევენ ნებას გაჩხრიკონ მათ საკუთრება. პოლიციას არ შეუძლია წაიღოს თქვენი ტელეფონი და სხვა თქვენი კუთვნილება. ეს მნიშვნელოვანია, რათა მათი ძალაუფლება არ იყოს უკონტროლო. მათ უნდა ქონდეთ სერიოზული ეჭვის საფუძველი ან მოსამართლის ჩხრეკის ორდერი, რომელიც უნდა იყოს სპეციფიკური თუ რაზეა ეჭვი და ეს უნდა იყოს ბეჭე დასმული მოსამართლის მიერ. ეს მთელი პროცესია. პოლიციამ უნდა მივიდეს მოსამართლესთან და ახსნას თუ რატო ითხოვს ჩხრეკას. It's got to be signed. It's got to go to a judge. Yeah, like right. So მთელი პროცესი. შენ ახსენებ peace officer-ი, მშვიდობის ოფიცერი. კი, ზოგჯერ ასეც უძახიან ოფიცრებს, რომლებიც არ არიან სამხედრო შეიარაღებულ ძალებში. ანუ ემსახურებიან სამოქალაქოებს. მეხუთე შესწორება არის დუმილის უფლება, ანუ თუ დაგიჭირე, შენ გაქვს დუმილის უფლება. მე ვიყენებ ჩემ მეხუთებს, კინოებს შემხვედრია. ბაზარი არა, ეს ნიშნავს მეხუთე შესწორებას, ანუ შენ არ აძლევ ჩვენებას საკუთარი თავის წინააღმდეგ და მოითხოვ ადვოკატს. კონსტიტუციის თანახმად შენ გაქვს უფლება ადვოკატი მოგემსახურეს. თუ შეგიძლია გადაიხადო კერძო საადვოკატო სერვისისთვის, თუ არა არის საჯარო ადვოკატები, რომლის
ანაზღაურება გადასახადის გადამხდელის ფულით ფინანსდება. დაიცვა ადამიანები, რომლებიც ეჭვმიტანილია კრიმინალში. აქ არის სხვა საკითხებიც, მაგალითად, შენ არ შეგიძლია დასჯილი იყო ერთი და იგივე დანაშაულისთვის ორჯერ და კიდევ სხვა ნიუანსები. მეექვსე შესწორება ეხება გამოძიების დაჩქარება. შენ არ შეგიძლია უსასრულო დიდი დროის მანძილზე იყო ეჭვმიტანილი. კიდევ როცა გვაქვს ნაფიც მსაჯულთა სასამართლო, ეჭვმიტანილს შეუძლია და აქვს უფლება უარი თქვას ამა თუ იმ ნაფიც მსაჯულზე, თუ თვლის, რომ ის მიკერძოებული იქნება მის მიმართ. მაგალითად, ვიღაც არის ეჭვმიტანილი რასიზმში და ერთ-ერთი ნაფიც მსაჯული არის შავკანიანი, რომელიც პროფესორია და იკვლევს შავკანიანთა ჩაგვრის საკითხებს. შენ შეგიძლია უარყო მისი მონაწილეობა ნაფიც მსაჯულებში, რადგან იგი შეიძლება მიკერძოებული იყოს შავკანიანების მიმართ. შენ უნდა მიმართო მოსამართლეს და იმან უნდა დაგთანხმდეს, რომ ეს პრეტენზია სიმართლესთან ახლოსაა. შენ შეგიძლია ეს პრეტენზია გზიები განაგრძო, სანამ არ დაკომპლექტება ნაფიც მსაჯულები 12 კაცი. They might say that's like a they don't want to he might be a little biased. So you can dismiss infinite jurors, right? Infinite jurors. Obviously, it has to go in front of the judge, and the judge will say, "Now you're being ridiculous. There's no reason to dismiss this guy." მაგრამ თუმცა შეიძლება მოსამართლემ არ მიიღოს თქვენი პრეტენზია და დატოვოს იგივე ნაფიცი მსაჯული. ეს იყო მეექვსე. მეშვიდე ეხება საერთო სასამართლოს და მაშინ სასამართლო ბაჟი იყო $20. ახლა არის $3,000 თუ $3,500. $20 კი, მაშინ $20. მერვე ეხება ბეილს, ანუ შენ შეგიძლია გადაიხადო თანხა, თუნდაც მილიონი და მეტი იყოს და შენ ციხეში არ იქნები. გააჩნია, თუ მცირე დანაშაულია შეიძლება იყოს $1,000 და ავიდეს მილიონამდე, ან საერთოდ ეს არჩევანი არ გქონდეს. თუ დაგაკავეს, შენ აღმოჩნდები იმ რაიონის ციხეში და ელოდები გამოძიებას, რომელიც უნდა იყოს დაჩქარებული, როგორც უკვე აღვნიშნეთ. Until your trial, which is, as we already read, supposed to be speedy and public. You can't just sit in jail because you might not have. არა კონკრეტებენ რამდენი ხანი, ხო? არა, მაგრამ დაჩქარებული ნიშნავს საღი აზრის დონეზე დამოკიდებულია დანაშაულზე. მცირე დანაშაული შეიძლება იყოს 1 კვირა და სერიოზული დანაშაულისთვის შეიძლება დაჭირდეს წელი და მეტიც, მაგრამ ეს უნდა იყოს სამართლიანი. აქ შემოდის მექანიზმი, რასაც ქვია გაკონტროლების და დაბალანსების სისტემა. ანუ შენი ადვოკატი ამას უყურებს, რომ პროცესი იყოს სწრაფი და ხარისხიანი. დიდ სურათში კანონმდებლები აკვირდებიან მოსამართლეების მუშაობას. ესენი თავის მხრივ აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომელიც არის პრეზიდენტის ოფისი და პირიქით. არც ერთს არ აქვს ერთმანეთზე მეტი ძალაუფლება. პრეზიდენტს სასამართლოზე და სასამართლოს პრეზიდენტზე, ან საკანონმდებლო ორგანოებზე. რაღაცნაირად ისინი თანაბარ უფლებიანია და სამივე ერთად არ არის უფრო მეტი ძალაუფლების მქონე ვიდრე ხალხი. მეცხრე ეხება იმას, რომ ეს დოკუმენტი ყველასთვის თანაბარია. გახსოვთ, ადრე იყო მონობა, ქალები ჩაგვრა და ასე შემდეგ. ეს შესწორება ეხება იმას, რომ ყველას ერთნაირი უფლება აქვს მიუხედავად რასის, სქესისა და ასე შემდეგ. მეათე საინტერესოა. The power is not delegated to the United States, reserved to states respectively or to the people. So this is ძალაუფლება სრულად არ მოიცავს შტატების უფლებას კონდეს თავიანთი კანონები და თვითონ ხალხის უფლებას კონდეთ თავიანთი კანონები, ანუ მათ მოაწყონ თავიანთი ცხოვრება, ისე როგორც ისინი ადგილზე გადაწყვეტენ. ანუ სხვათა შორის შენ აქ შეგიძლია შექმნა შენი შტატი ან ქალაქი, არ ვიცი იცით ეს თუ არა, მაგრამ შენ შეგიძლია დააფუძნო ქალაქი, ყავდეს შენი პოლიციის განყოფილება, შექმნა შენი კანონები.
მგონი 100 კაცია საჭირო იყიდო მიწა და დააფუძნო ქალაქი. თუ შეხედავთ საჯარო რეესტრს, იქ ზოგიერთ ქალაქს გაცვლით წერია unincorporated, ანუ არა შემავალი. თქვათ ნევადა, მათ აქვს ბევრი მიწა. კი, შენ შეგიძლია გააკეთო შენი ქალაქი, იყიდო ცარიელი მიწები და შექმნას შენი ქალაქი საკუთარი კანონებით. ოღონდ ეს არ უნდა მოდიოდეს წინააღმდეგობაში შტატის ან ფედერალურ კანონებთან. კი, არ უნდა იყოს ფედერალურ და შტატის კანონების წინააღმდეგ. ეს არის ჩემი პრობლემა. შენ არ მაძლევ იარაღის ტარების უფლებას ყველას და კიდევ იარაღს. კიდევ ერთხელ ნიუ-იორკ სიტი განსხვავებულია და მათ ასე ურჩევნიათ. კარგი, დავიწყე ნიუ-იორკი, რა სიტყვი ნიუ-ჯერსი. Why can't you go to New Jersey with that? იმიტომ რომ ნიუ-ჯერსი კომუნისტური შტატია. შენ არ შეიძლება გადახვიდე ხიზე პენსილვანიის უფლებით ატარო იარაღი. ამაზე მიდის მუშაობა, არის წინადადება იყოს ლიცენზია, რომელიც უნივერსალური იქნება ყველა შტატისთვის. მაგრამ ეს გაცილებით მნიშვნელოვანია ვიდრე ეს ლიცენზია. ანუ გქონდეს უფლება დააფუძნო ქალაქი. გვაქვს ჩვენ ამის კონკრეტული მაგალითები. Netflix-ზე არის დოკუმენტური სერიალი ამის შესახებ. ეს ეხება ვიღაც მისიონერებს, რომლებმაც დააფუძნეს საკუთარი ქალაქი ორიგონში. საერთოდ ქალაქების უმეტესობა ასია დაფუძნებული. ბუნებრივიცა შენ როგორც თქვი, აქ იყო ცარიელი მიწა, შენ მონიშნავდი მიწას და დაიწყებ ცხოვრება და ის საკუთრება იყო უკვე შენი, როგორც კონსტიტუციაში საკუთრება მნიშვნელოვანი ასევე. საკუთრება მთავარია, შეგიძლია გეყიდა მიწები და დაგეწყო ქალაქების შექმნა. რა თქმა უნდა, დღეისთვის ეს ძალიან იშვიათია, რადგან უმეტესი მიწები უკვე დაკავებულია და ქალაქები მრავლადაა, კი ახლა ცოტა დაგვიანებულია. ბაზარი არა, მაგრამ წარმოიდგინე კიდევ არის დარჩენილი უამრავი დაუსახლებელი ადგილი. თუ დააკვირდები, ამერიკა საკმაოდ დიდია. განსაკუთრებით შუა ამერიკა, მე მინახია ეს მიწები ჩემი თვალით. როცა გადაფრენა გიწევს, მიფრინავ საათები, ხედავ ცარიელ ადგილებს. კი, ადამიანების უმეტესობა დასახლებულია დიდ ქალაქებში და მხოლოდ მცირე ნაწილია ფერმერულ მეურნეობებში. ძირითადად სანაპიროებზე აღმოსავლეთით და დასავლეთით. ასევე შუა დიდი ქალაქები, ჩიკაგო, მინეაპოლისი, ინდიანაპოლისი და ასე შემდეგ. საქართველოს შეიძლება ნანახი აქვს კინოებიდან ნიუ-იორკი, კალიფორნიაში, ლოს-ანჯელესში, მაგრამ რეალურად ეს ზღვაში წვეთია. მაგის გარდა არის უამრავი დიდი ქალაქი, ბუნებრივი რესურსები, ადამიანები. The amount of people, the amount of land that's here and the natural resources and how მათ სახელებს არ ყოფნით და არის ქალაქების სახელები, რომლებიც ევროპაშია. მე შემხედრია ქალაქის სახელი მოსკოვიცკი. კი, ნაცნობი სახელები ევროპიდან. კი, ჩვენ გარშემო რაც სახელები უმეტესობა ინგლისიდანაა, თქვათ, ჯერსი არის ინგლისიდან. I mean, this was settled by the English, so like New Jersey, from England, New York. Jersey. თუ ნახავ ინგლისის ფეხბურთის მეორე ლიგის სახელებს, შენტელჰემ, ბირმინგჰემ, კი, თუ რუკას დახედავ, ბევრ ნაცნობ სახელს აღმოაჩენ. ოკეი, ეს არის პირველი 10 შესწორება, ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ კიდევ არის სულ 27-ია, როგორც მახსოვს. კი, 27 მახსოვს მეც. შემდეგ 1900-იანებში მიღებული შესწორებები ძირითადად სოციალურ საკითხებს ეხება. რა არის ბოლო და როდის? აქ არის 19 ქალების უფლებების შესახებ და ბოლო 24 მაგალითად არჩევნების უფლებებზეა და ბოლო 27 ეხება ანაზღაურებას და ფულის გადახდას. It's just like a lot of voting, like who can vote and all that kind of stuff. All right, the final one, 27.
No law varying the compensation, so it's just the money, people getting paid for the services of senators and representatives help take effect until election of representatives have intervened. Is it როგორ არის ახალ ტექნოლოგიებთან მიმართებაში chat GPT და ასეთ That's რაღაცეები? a good question. chat Because things are going to change a little bit, right? Chat GPT. საინტერესო შეკითხვა არ ვიცი, Yeah, I რა don't შეიძლება know. What's მოხდეს gonna მან. happen with that? I mean, They told ისინი me საუბრობენ very good, რობოტებზე robots- დაქორწინებაზე, მე რობოტების მოითხოვენ თავიანთ robots will უფლებებს. want rights. მე I think მე ვფიქრობ ეს უნდა დარჩეს ასე მარტივად, როგორც არის, ყველაფერს ვერ ჩამოთვლი და დაწე. რაღაც მომენტში გადავდა რომ არ შეხებოდნენ. Yeah, but some, that's some point they decided to Ah, კონკრეტში ასევე შტატებშიც არიან ადამიანები, რომლებიც მარტო ამაზე მუშაობენ. ისინი ჩვენზე გამოცდილი და ჭკვიანები არიან. მთელი დღე რასაც აკეთებენ, აკვირდებიან მაგალითად ახალ кейსებს, ინფორმაციებს და ისინი მუშაობენ საკანონმდებლო განახლებებზე. ეს არის მხოლოდ ჩარჩო, მაგრამ რეალურად საკანონმდებლო ბაზა არის აი უზარმაზარი. and they're working at legislating and looking at all these kind of different threats and analyzing things, and they're writing new laws every day. Now there's like tens of thousands. This is a framework. This isn't the actual laws. You can look at the PA. მარტო პენსილვანიის კანონს რო შევხედოთ, that's important. მნიშვნელოვანია ეს ჩარჩო, თუ ის რო ყოფილია ძნელია წახვიდე არასწორი გზით. ბაზარი არა, თუ ვინმე იტყვის რომ მე ასე წინადადება მაქვს და ის არ ჯდება ამ ჩარჩოში, ის ეგრევე უარყოფილი იქნება. If any of it infringes on any of these, it's immediately tossed out. Tossed out. შვენიერია თითქმის 2 საათი ვსაუბრობთ. It's almost 2 hours. ჩვენ შეგვიძლია შევისვენოთ და გავაგრძელოთ და ვისაუბროთ ჯარზე, სავარდებლო გაწევაზე, რომელიც აქ იყო 50 წლის წინ Why you want to და საქართველოში The draft. კიდევ დიდ პრობლემად რჩება. 50 years ago they stopped mandatory. This is huge problem in Georgia now. Oh, really? Yeah. Like that's the main